საღამშვიდობო საძვირფასო ტელემაყურებელო, ტელეკომპანია დიას ეთერში თქვენ ყოველკვირეულ სპორტულ გადაცემას სტარტს უყურებთ. მე ამ გადაცემის ამყვანი და ავტორი გიორგი ოგანესიანი ვარ. დღევანდელ ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ ძიუდოს კლუბზე, ნიუგორზე. გაგაცნობთ პირველ რიგში ჩვენ სტუმრებს, ამავე კლუბის დირექტორი და მწვრთნელი, ასევე თანადამფუძნებელი არსენ ააზალაძე და ბატონი ანზორთენაძე გახლავთ დღეს ჩვენი სტუმრები. მადლობა მოგზანებისთვის. ძიუდოს მოყვარულთათვის ძალიან საინტერესო თემაზე მოგვიწევს დღეს საუბარი, რადგან არც თუ ისე ხშირია ზოგადად საქართველოს საკლუბო დონეზე ძიუდოს ასპექტში საუბარი. დავიწყოთ ზოგადად ამ იდეაზე საუბარი, როგორც ვიცით ბიზნესმენს დავით დატულაშვილს უკავშირდება ამ კლუბის დაარსების იდეა. რა იყო მთავარი მიზანი? ბატონო ანზორთგან დავიწყოთ. მოგესალმებით ტელემაყურებელს. მოგესალმები. როგორც ვიცით საქართველოში ძიუდო არის ერთ-ერთი წამყვანი სპორტი და პოპულარული, ასევე გორში, გორი არის ეს ძირითადი აკვანი, ასე ვთქვათ, სადაც პირველი ძიუდოს სკოლა გაიხსნა და ჩამოყალიბდა და ეს შედეგებიც მიღწეული იყო პირველი გორიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გორში იყო ეს ძლიერი სკოლა, ძლიერი კლუბები. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო ხანებში საკლუბო სისტემაზე გადავიდა და გადადის კიდე უფრო მეტი ჩართულობა იქნება ამ ხრივ და დაიხვეწება. და საჭიროება მოითხოვა, რომ ჩვენც აგვება მხარი, დაფუძნებულიყო კლუბი და ამ კლუბის საქმიანობა ძიუდოს განვითარებაში დიდ როლს შეიტანს და შეაქვს კიდევაც ასე მიგვაჩნია და იმედით ჩამოვაყალიბეთ და დავაფუძნეთ ეს კლუბი. გასაგებია ბატონო არსენ, დავითახოთ ბატონ ანზორს, რომ ნებისმიერ ინდივიდუალურ თუ გუნდური სპორტის სახეობა მსოფლიოში განვითარების ეტაპები გაიარა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იყო ნებისმიერ სპორტში კლუბური სისტემა, ხო? კლუბური სისტემა ზუსტად საქართველოში დღეს ძიუდოს განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი. რამდენად გამართლა თქვენი აზრით ეს მიზანი რამდენად არის მიღწეული, რომელიც ჰქონდათ დაასახული კლუბის დაარსების წინ? მოგესალმებით პირველ რიგში ტელემაყურებელს მივესალმებით. ამ დღევანდელ ჩვენ საუბართან დაკავშირებით, აი ეს რა არის, იცით, აი რაც ანზორი მთქვა, ზუსტად აი ეს არის, რომ ის სპეციფიკა, რომ მოძველებული მეთოდები, რომელიც იყო მხოლოდ ამხოლოდ ვარჯიშები დარბაზებში, ეს საკლუბო სისტემა უფრო მეტად ხელს უწყობს, კიდე დამატებით ხელს უწყობს მოვალთაობის სპორტის ძიუდოისტების გაზრდას, აღზრდას, იმიტომ რომ მოგესალმებით, რაც მეტი შეჯიბრებები ტარდება, აი აქედან უფრო მეტად უფრო ყალიბდება ბავშვი და მეტად იზრდება. ხო და რა თქმა უნდა, ჩემი ისიც იყო და ალბათ ანზორისიც, მე დავით ახვევი, რა თქმა უნდა, ანზორი ცოტი გამოსული მწუთრელია, რომ ყოველთვის არის ხოლმე ის ფაქტორი, როდესაც გაჭირებულ ოჯახის ბავშვებში უფრო მეტი ასე ვთქვათ პერსპექტივა არის, ვიდრე ბოდიშით აი უფრო შეძლებული ოჯახის იქიდან ბავშვი, რაც ჩემი აი ჩემს ბავშვობიდან დაწყებული და წინ, ალბათ აზორის დამემოწმება ამაზე, რომ ყოველთვის იყო ხოლმე აი გაჭირებული ბავშვების დაკარგვა იმ გაჭირების და ძირითადად ეს ფაქტორმაც იმუშავა და ბატონ დავითთან ზუსტად აი ამ თემებით მივედით და ვისაუბრეთ და დათო ტატულაშვილს მოეწონა ეს იდეა და ძალიან კარგია და ეს წამოვიდა და ესე შეიქმნა ნიუგორი. გასაგებია ბატონო ანზორ, რამდენად მნიშვნელოვანი და აუცილებელი იყო გორში აი ასეთი სპეციფიკის და ასეთი ფორმით ძიუდოს კლუბის ჩამოყალიბება? რამდენად იყო ამის საჭიროება? მოახსენებთ, გორში უკვე არის ძიუდოს კლუბები, არის თუნდაც ჩემ ძმის ხელმძღვანელობით ვიპ ძიუდო, რომელიც უკვე მონაწილეობას იღებს რესპუბლიკურ გუნდურ ტურნირებზე. ასევე არის ლომჭაბუკი კლუბი, არის გორი ჯვარი. მაგრამ როგორც ბატონო მარსენო გახსენათ,
ეს კლუბი განსხვავდება იმით, რომ ბატონ დავით ტატულაშვილის ხელშეწყობით და გვერდში დგომით მეტი საშუალებები გვეძლევა, რომ დავეხმაროთ იმ შეჭიროებულ ოჯახიდან წამოსულ პერსპექტიულ ბავშვებს, რომლებსაც სურვილი აქვთ დაიხარჯონ, ივარჯიშონ, ზოგს ხშირ შემთხვევაში ტრანსპორტის ფულიც არა აქვს, საშუალებაც არა აქვთ ხოლმე და რა თქმა უნდა იმათვის ძალიან მნიშვნელოვანია პატარა დახმარებაც რო გაუწიო, პატარა ფულადი დახმარება, რასაც აკეთებს ეს კლუბი ყოველთვიურად, რამდენიმე სპორტსმენზე აქვს აღებული ასე ვთქვათ ვალდებულება და ამ ბავშვებს ეხმარებით ყოველთვიურად, რომ მას ელემენტარული ტრანსპორტის საშუალება პრობლემა არ ჰქონდეს. გარდა ამისა, დავით ტატულაშვილის ხელშეწყობით და ასე ვთქვათ ამ კლუბის ხელშეწყობით დაახლოებით 30 ბავშვს ჩაუტარდა უკვე ორჯერ ამ ერთ წლის მანძილზე დაბაბაკურიანში მოსამზადებელი შეკრება, რომელიც ყველა სპორტსმენმა იცის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბაკურიანში ფიზიკური მოსამზადებელი შეკრება. ამე თუ ჩვენ დიდ სპორტსმენებს უმრავლესობას ყველა აი აქედან მიდის და ყველა მიცის იმისი ფასი. საკმაოდ ძვირადღირებული არის ბაკურიანის ჩვენ პირობებში, ჩვენ დღევანდელი ცხოვრების დონიდან გამომდინარე, საკმაოდ ძვირადღირებული არის და ყველას არ ეცლება საშუალება, რომ წავიდეს. სახელმწიფოც ახლა რაც ცდილობს, კი სკოლას ეხმარება თავის ფინანსებით, მაგრამ აი ამ შეკრებების საშუალება არ გვეძლევა ხშირად რა და აი ამაში ხელს გვიწყობს ეს კლუბი და უკვე ორი ეტაპი ორჯერ უკვე ჩავატარეთ საზაფხულო და საზამთრო ფიზიკური მომზადების შეკრებები და შემდგომშიც იმედია რომ ჩავატარებთ ასევე რამდენიმე შეჯიბრში საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობის მიღება არის დაგეგმილი, ერთხელ უკვე განახორციელეთ აზერბაიჯანის რესპუბლიკაში საერთაშორისო ტურნირზე ეყავით ამ კლუბის ეგიდით და შემდგომშიც გაგრძელდება, მამას უკვე სამომავლო გეგმებში ვილაპარაკებთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მომავალთაობის აღსაზრდელად. გასაგებია, რა თქმა უნდა. ბატონო არსენი, როგორც მივხვდით ალბათ და მაყურებელსაც შთაბეჭდილება შეექმნა, ერთგვარი სოციალური პროექტია ამ კლუბის დაარსება, რადგან როგორც ბატონო მანაზორმა ასევე თქვენ ბრძანეთ, ერთგვარი დახმარების საშუალებას აძლევს, ხო? კლუბი გაჭირებულ ოჯახებს, რომლებსაც ერთჯერადი პრემიებით, ასევე ფულადი დახმარებით, სხვადასხვა საშუალებით, შეკრებებით, შეჯიბრებზე გასვლით ეხმარება. აი მსგავსი სოციალური პროექტების მნიშვნელობაზე ვისაუბროთ. რამდენად ამართლებს კლუბი თავის მთავარ იდეას, რომ გვერდში დაუდგეს იმ ოჯახებს, იმ სპორტსმენებს, რომელთაც მატერიალურად სამწუხაროდ უჭირთ? კი ბატონო, მოდით აი აქედან დავიწყოთ. ეხლა ეს რასაც ვეთქვი, ყველასთვის მე ასე ვფიქრობ, რომ ახალი არ არის, მაგრამ ეს არის აუცილებელი და ყველა მიცის, რომ ის ბავშვი, რომელიც შეჯიბრებული ოჯახიდან არის, ძირითადად ეხლა სოფლის მოსახლეობის ბავშვები არიან, რომელიც ავსებს ასე თუ ისე დარბაზებს, საიდანაც მოედინება ნაკადი. ხო და ის ბავშვი, როდესაც გაჭირებული ოჯახი არის, ხო, იქ არ არსებობს რომ პატარ-პატარა ვენახები და ბაღები და ასეთი რაღაცა არ ქონდეთ და მუშახელიც მოგეხსენებოთ, მუშაც რო დაიქირავ ფული უნდა. ამიტომ მე მახსოვს შენს ბავშვობაშიც, რომ აი შრომისა და იმის რაღაცა ვალდებულების, ოჯახური ვალდებულების გამო გამიცდენია ვარჯიში. ანუ იმას არ ვიძახი, რომ მაშინ ეხა ცოტა ესეთი პერიოდი იყო, რომ ამდენად გაჭერება არ იყო, ხომ ვიდრე ეხა ცოტა პრომედად არის გამოსახული. შეიძლება პირიქითაც არის ეხლა ვერ აღვიქვი ამას, მაგრამ შობეს როცა რაღაცა გასაკეთებელი, ის უკვე იმ გაჭირების დუხჭირიდან გამომდინარე ფიქრობს, რომ ბავშვი რო გაუშვა იქ ვარჯიშზე, მოდი ერთხელ გავასწინებ ამ ვარჯის ბავშვს და იქ მომე მივიხმარებ ბახში ან ვენახში, ხო? და ეს ბავშვი ამას უკვე რო გააცდენს ერთხელ, მერე კიდე ორჯერ გააცდენს, სამჯერ და ფაქტობრივად ის ტალანტი, ის მომავალი თავობა, რომელიც რო პერსპექტივა აქვს ბავშვს, იკარგება მერე.
დებით, ხო? აი იმასთან დაკავშირებით და ზუსტად აი ეს ფაქტორია, რომელიც რო აი დათოსთანაც ზუსტად აი ხდებოდა, აი იმდენად მოეწონა კი არა თვითონაც წამოჭრა აი ამისაზე, თვითონ წამოჭრა ფაქტობრივად, რომ მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ჩვენ გვახსოვს ალბათ მოდი იმ თემაზეც შევეხოთ ასე რომ იყო ერთ-ერთი ევროპის ჩემპიონატი კლუბი საგარეჯოს კლუბი, რომელიც რატომღაც ცხელ-ცხელი ევროპის ჩემპიონები გახდნენ დიდებში ვიცით. კი, კი. რატომღაც რა მოხდა ჩვენ არ ვიცით, ეხლა მოდი ამასაც გამოვიკეთებთ დეტალები. არ ვიცით რატო დაიშალა და დაიშალა ეს კლუბი. მე მოვიდა ბატონი აზორი ჩემთან, მე აზორი და კიდე ჩვენი მეგობარი გოგიტა ღვინიაშვილი, ერთ-ერთი ჩვენი წარმატებული სპორტსმენის ბექა ღვინიაშვილის мама. და წავედი დათოსთან აი ამ თემით, რომ იქნება ეს კლუბი რაღაცნაირად. მეტყობ რომ იმ კლუბში ჩვენი ორი სპორტსმენი, ხო, ჩვენი ორი სპორტსმენი, ხო, რაღაც გული შეგვტკივდა იმის გამო, რომ როგორ ევროპის ჩემპიონატი, ჩემპიონატი მოიგეს და ასეთ რაღაც ხდება. და ამ იდეით წავედით. მაგრამ იქ რაღაცა ცოტა ცოტა შიგნით უკვე დაშლილი კლუბი რო იყო. რაღაცა სხვა მოლაპარაკებებიც მიდიოდა ადიდასთან, იმასთან, იმასთან. Ну, рагаца უფრო მეરે ეს იდეა და მეરે უკვე ამ მსჯელობისა და ამ პოლემიკის დროს წამოიჭრა ასეთი რაღაც და დათომ თქვა ასეთი რაღაც ტატულაში, მაგრამ მოდიო ისე ხوارჯობია, რომ აი იმ გაჭირებულ ბავშვებს დავეხმაროთო. და მთლიანად ეს ჩვენი კლუბის თემატიკა გადაკეთდა ამ სოციალური კუთხით. თქვენ სწორი აღნიშნეთ, რომ აი ეგეთ წავედით, მაგრამ ძირითადად ეს არის მთლიანად ჯიუდოს არსი, ალბათ გაჭირებული ოჯახისდან წამოსული ბავშვი მინახია გამარჯვებული და ჩემპიონი მეტად ვიდრე ბოდიში და შეძლებული ოჯახის შვილი. გასაგებია ბატონო არსენი, მაშინ კერჩაც კითხავთ, ანუ თვითონ სპორტსმენებში თქვენი აზრით რამდენად ამაყლებს აი ეს ფაქტი мотиваციას, რადგან ვიცით რომ ბევრ სპორტსმენს არა მხოლოდ ჯიუდოში დაუნებებია თავი ვარჯიშისთვის, იმის გამო რომ არ ქონია ვარჯიშზე წასასვლელი თანხა. კი ბატონო, мотиваცია იმხელა და იმოდენა აქ, როდესაც სხვა ბავშვი რო უყურებს ამას, რომ ამას აფინანსებს ეს ტალანტია ეს ბავშვი, პერსპექტიული ბავშვია და კლუბში ყავთ. ეხლა იმას мотиваცია არ უჩნდება, რომ მეც ამიყვან კლუბში და ეს პატარა დაფინანსებები თუნდაც ხელი შეწყობა გადაადგილებისა, რომ თავისი ჯიბის ფული ქონდეს, რომ ტრანსპორტირებაში გამოიყენოს. мотиваცია როგორ არის? კლუბი ეხლა ეს ხარ, ეხლა სამომავლოგებრივ გეგმებზე გადავალთ ალბათ, მაგრამ კი, აუცილებლად. გასაგებია, ამ ეტაპზე ბატონო ანზორი, ვინ ირიცხება კლუბში და ვინ წვნის ამ ბიჭებს თქვენთან ერთად? კლუბში ერთხებიან ის ბავშვები ძირითადად იცით თქვენ გორში ურან პაპიტაშვილის სახელობის ცირუდოს სკოლა, რომელიც მენეჯერიც ვარ და მწვრთნელიც და ამ ბაზაზე არის ეს კლუბი ჩამოყალიბებული, თუმცა არა მარტო ამ ბაზაზე, ამ დარბაზის ბავშვები არიან გაერთიანებული, ასევე არიან სოფელ ფლავისმანში არის დარბაზი, არსებული დარბაზი, სადაც არჩევენ ბავშვები, ეს სოფელი არის ბიზნესმენ დავით ტატულაშვილის სოფელი და აი ამ ბავშვებსაც ხელს უწყობთ, ამ დახმარებებს უწევთ და ასევე ნებისმიერი შეიძლება ძალიან პერსპექტიული ბავშვი იყოს, არ იყოს ჩვენი დარბაზის მოსავლი, მაგრამ საჭიროდ ჩავთვალოთ რომ ამ ბავშვს სჭირდება დახმარება და სჭირდება გვერდში დგომა. ესეთი მოსაზრება არის, ჯერ რა თქმა უნდა ჩვენ ყავს საკმაოდ ბევრი კონტინგენტი და იმათ უწევთ დახმარებას, მაგრამ სამომავლოდ შესაძლებელია სხვა ბავშვებსაც გაუწიოთ დახმარება. რა შეიძლება კონკრეტულად ამ ბავშვებს? აქ როგორც გითხარით 30-ზე მეტი ბავშვი არის უკვე, ვინც ამ კლუბიდან სარგებლობს, ამ კლუბში გაწევრიანებულები არიან და შეკრებებზე იღებენ მონაწილეობას, დახმარებას იღებენ და ეს ციფრი უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ორიენტაცია გვაქვს ჭაბუკ ძიუდოისტებზე, ვინც რო მისაყვანია იქამდე, რომ მოხვდეს საქართველოს ჭაბუკთან ნაკრებში. შემდგომში უფრო თვითონაც ნაკრებიდან აქვს ხელშეწყობა და გაიკვალავენ გზას კიდევ უფრო მეტად და პირველ რიგში სჭირდება თაი ამ ეტაპზე დახმარება.
და ამ ეტაპზე უწევ. თუმცა არ არის გამორიცხული შეგერბებში ზოგიერთ ახალგაზრდებსაც ვეხმარებით. აქედან უკვე რამდენიმე მოხდა საქართველოს ნაკრებში, ჭაბუკ ძიუდოისტთა ნაკრებში. აი მაგალითად ვიტყვი, წელს ორი ბავში ევროპის ჩემპიონატზე გამგზავრება ამთვის ბოლოს, ესენი არიან დვალიშვილი დათო და იანდრელიძე გიორგი, რომლებიც ამ კლუბის წევრები არიან და შეგრებები გაიარეს ჩვენთან ერთად ბაკურიანში, ასევე დახმარებას იღებენ და ვარჯიშობენ და ამ კლუბის ხელშეწყობით წინსვლა აქვთ. ძალიან კარგი, მისასალმებელი ეს ფაქტი, ბატონო არსენ. პროცენტულად რო გადავხედოთ ჩვენ და შევადაროთ, მე ერთგვარი სტატისტიკა მოვიყვანოთ, ალბათ ძიუდოს მოყვარულებს მოეხსენებათ, რომ ის ოლიმპიური მსოფლიოსა თუ ევროპის ჩემპიონები ზუსტად გორის რაიონის თუ ქარელის რაიონის არ აქვს მნიშვნელობა, რაიონისგან იყვნენ წამოსულები, ზუსტად ქართული ჭიდაობიდან დაიწყეს ოლიმპიურმა ჩემპიონებმა, მსოფლიოს ჩემპიონებმა ჭიდაობა და შემდგომში მიაღწიეს მსოფლიოს ასპარეს და დაიმყარეს მსოფლიოს ყურადღება. ამ ხრი როგორც ხვდები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი და მიმართულება თქვენი ზუსტად სოფლად მცხოვრები ახალგაზრდების გააქტიურება, რადგან ვიცით სამწუხაროდ დღეს მათი ასე ვთქვათ ჩართულობა სპორტში, მათი განვითარების, მათი ცხოვრების წესი მეტნაკლებად ერთფეროვანია, რადგან არ აქვთ ხო იქ გასართობი საშუალებები, არ აქვთ გასართობი ცენტრები და ასე შემდეგ. აი რამდენად არის ალტერნატივა იმისა ეს, რომ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია აი სოფლებში მოხდეს და აი დეცენტრალიზაცია, რაც გორიდან გასვლას და უფრო მეტი სოფლის მცხოვრების სპორტსმენის დაინტერესებას გულისხმობს, ძირითადად უფრო მეტად გაიზრდება. მადლობთ, ძალიან კარგი კითხვა. როგორც ვიცი, ახლა გორის რაიონში 9 ძიუდო სკოლა უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში იყო წინა წლებში სამსახურში მუშაობდი და ჩემთან შემოდიოდა ესფერო და 9 ძიუდო სკოლა ჰქონდა და ხელშეწყობა უნდა, მაგრამ ძირითადად ახლა რაში მდგომარეობს პრობლემა. იქ მაინც იმდენად არ არის ის დარბაზები კეთილმოწყობილი, რომ იქ ბავშვი აღიზარდოს და სწორად ივარჯიშოს. აი პირობები არ არის, იცით, საჭირო ოთახებიც კი არ არის და გარეთ იყო რამოდენიმე ნელ-ნელა დავიწყეთ ამის აღმოფხვრა ახლა, რომ ეს პრობლემები, მაგრამ ფიზიკურად დარბაზები არ არის, ხდებით და ის სტანდარტებში არ აზის, ცოტა ვიწრო ისინია სადღაც სადღაც გამოინახება. ალბათ აი ეს პრობლემა უფრო არის, მაგრამ მე ვფიქრობ ბაზა მაინც ცენტრო კარი ქალაქი და მაინც აქ ხდებიან. ხო და ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ აი ზუსტად აი სოციალური კუთხით, რომ როდესაც გადაადგილების უნარი, ახლა კარგი ვთქვათ ნიუ-გორში და კიდევ რამოდენიმე კლუბში გაწევრიანებულები არიან, ეს რამდენს ახლა ასობით ბავშვი ვარჯიშობს, ყველას ხოვე რა იყვნა რა, ამას თანხები უნდა. თუნდაც იცით რომ ეს კერძო იქიდან არის, ანუ დაფინანსებული და ფიზიკური პირიდან არის დაფინანსებული და აიქიდან გამომდინარე ვერ გავწუდებით. ამიტომ ცუდი არ იქნება, ეს კარგი იქნება, რომ ეგ ხელი შევუწყოთ. თუმცა ბატონო არსენ, ბატონო ანზო, რამდენად იქნება ეს პრეცედენტი, ეს ფაქტი სამაგალითო სხვა ბიზნესმენებისთვის დაინტერესდნენ ზოგადად ძიუდოთი, რადგან ყველას თანხმდებით, რომ ერთ-ერთი ნომერ პირველი სახეობა ძიუდო არა მხოლოდ საქართველოში, გორში, გორის მაგალითზე რო ვისაუბროთ, და რამდენად იქნება სხვა ბიზნესმენების დაინტერესებისთვის მოტივაცია ეს ფაქტი, იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით, რაც უფრო მეტი კლუბი იქნება, მით უფრო გაიზრდება კონკურენცია როგორც ახალგაზრდებში, ასევე ჭაბუკებში და ასევე ნებისმიერ ასაკში. ბატონო ანზო, თქვენგან დავწყოთ. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ საქმეში სტიმული სჭირდება ნებისმიერ საქმეს, ხო? საქართველოში საერთოდ ეს სპონსორობის თემა, ან თუნდაც კლუბის შენახვის თემა, რომ თვითონ დააფუძნოს შეინახოს, ძალიან ნაკლები იყო ყოველთვის. იმიტომ რომ შესაბამისი კანონმდებლობა არ არის, რაც რო სტიმულს მისცემს, თქვა ბიზნესმენის მას ბიზნესის განვითარებას და ამითი ხელი შეეწყობა სპორტსაც და ბიზნესაც. როგორც ვიცი, არ არის ის კანონმდებლობა და ამიტომ ბიზნესმენებიც ნაკლებად არიან ჩართულები. თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც არიან ამდენად გულშესტკივად, მაგრამ ყველას სჭირდება გარკვეულ დონეზე რაღაც სტიმული და რაღაცის მიბაძვა. და მართლაც მე ვფიქრობ, რომ
David Tatulashvili არის მისაბაძი ადამიანი ბევრ საქმეში და ბევრი ბიზნესმენი ამას აიტაცებს, იხედავს, არის ძალიან ბევრი კლუბები, არის ბევრი სფერო, სხვადასხვა სპორტის სახეები, სადაც მიხედვა უნდა დახმარება სჭირდება და სხვა ბიზნესმენებიც იხედავენ ამ საქმეს და წინწავა საერთო საქმეა, იმიტომ რომ ყველამ თავისი ცვლილება შეიტანოს, მარტო სახელმწიფო სახელმწიფოთვისაც ძალიან ძნელი არის. იმიტომ რომ განვითარების ისეთ ეტაპზე ვართ, რომ ბევრი სხვა სფერო არის მოსაგვარებელი, გასავითარებელი და შესაბამისად მარტო სპორტზე ვერ გადადგება, ხო? თუმცა რასაც აკეთებს, ის დასაფასებელი არის სახელმწიფო სპორტისტვის, მაგრამ აი ესეთი ზუსტად ბიზნესმენების გვერდში დგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასაგებია, ბატონო არსენი, თქვენი აზრით ძალიან საინტერესოა, რამდენად იქნება სამაგალითო და პრეცედენტი სხვა ბიზნესმენებისთვის, ბიზნეს სექტორის შარტულობა რამდენად მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ კლუბების დაარსებაში, ზოგადად სპორტსმენების მხარდასაჭერად. ეხა მოგიხსენებათ, საქართველოში მე ვერ ვიტყვი, რომ ბიზნესი იმდენად არის განვითარებული, პირველში მოდი აქედან დავიწყოთ, რომ ბიზნესმენებზე ავიღოთ, ეხა თითოეულა შეიძლება ჩამოვთვალოთ. ავიღოთ რამდენი სპორტის სფეროა იმდენი და ყველა შეიძლება ძეუდღარ მოსოს სხვა რაღაც სხვა სპორტი მოსოს და სხვა და სხვადასხვა სახეობებია. ხო და აქედან გამომდინარე, რომ ნაკლებია ბიზნესმენის ისა, აი ხა ბიზნესმენები მე ვიცი, მაგრამ ყველას უჭირს ისიც, აი ძალიან რთულია რა და თუნდაც პროდუქციას თქვათ, რაღაც საწარმოებენ თუ რაღაცას გამოუშვებენ, ქვეყნის ჭირს ძალიან ეს, როგორც ვიცით ჩემი პროდუქციები. Но ратомღაც გასავალის ნაკლებია, ან რაღაც არ ვიცი ხა, მე მაგას ვერ ახსნი, მე არა ვარ ის სტრუქტურის წარმომადგენელი, მაგრამ აქედან გამომდინარე ძალიან ძნელი, ხა დავით ტატულაშვილი წარსულში თვითონ ჭიდაობდა, მამამისიც უძირფასესი ადამიანი იყო, წიმარშიო ტარდებოდა ხოლმე ქართული ჭიდაობები, მაგრამ დააფუძნა მამამისმა, ბატონო ჯუმბერ ტატულაშვილმა. ეს იყო ხოლმე, აი არ ვიცი, საქართველოს ყველა კუთხიდან კი არა, რუსეთიდან ჩამოდიოდნენ ორჯონიკისიდან, იქნებ სოფლიო ჩემპიონები და ისინი ჩამოყავდათ ხოლმე ოსებს, რომ ირბი ოსმო იყო. მაგრამ ეს სიყვარულით კეთდებოდა მაშინ, ახლა მე არ მინდა ცუდად გავიხსენო, ეს სიყვარული რაღაცა სწაული ჭიდაობა ტარდებოდა ხოლმე და იყო ხოლმე ამის ორგანიზატორი მამამისი. თვითონაც ჭიდაობდა და აი ამ სიყვარულმა აი კიდე შემოინარჩუნა ეს ალბათ ასე ვთქვათ, აი ეს დიდი გრძნობა და ის პრობლემები. ალბათ ადამიანს დათოსაც ახსოვს ის, რომ რაღაც გაჭირების დრო შეიძლება გაუცდა ვარჯიშები, ამ პრობლემების გამო გაუცდა ვარჯიშები და აქედან დაიძრა ის, გაიბრიძა, გაახსენა ადამიანს და ეს არის. მართლაც აი აზურისი არის ეს სამაგალითო კაცია, იმიტომ რომ თავისი ინიციატივით აკეთებს ამ ყველაფერს და არავის უთხოვია და არავის დაუვალებია. რა თქმა უნდა, ჩვენ კი ჩაუგდეთ ეს თემა, რომ ესეთ ვარიანტი და სხვაგან წავედით და ვიფიქროთ ყველაზე კარგი სიტუაცია გამონახეთ უფრო ვიდრე რაც უნდა გავკეთებინა. რომ მომავართაობაში ჩაიხედა ამ კაცმა, ჩვენს ყველამ და ეს ვისაუბრეთ და ჩაიხედა რა პრობლემებია. იქიდან არის თორე გაზრდილი მსოფლიო ჩემპიონი რო არის. იქამდე როგორ უნდა მივიდეს? ამას აქ ზეგანაც საუბრობდი ჩვენ ამაზე. კი, გეთანხმებით. კარგი, ვისაუბროთ კიდევ ერთ თემაზე, ანუ ზოგადად ფინანსური სტაბილურობა და მდგრადობა ნებისმიერ სპორტში მნიშვნელოვანია, ნებისმიერ კლუბსა თუ ნაკრებში. თქვენ მხრივ რა ხდება და რამდენად საჭირო დამატებით ფინანსებს, ან ზოგადად რამდენად სტაბილურობა თქვენს კლუბში ფინანსური თვალსაზრისით, გულისხმობ როგორც შეკრებების, ასევე შეჯიბრებებზე, წასვლის სურვილსა და შესაძლებლობებზე. რა თქმა უნდა, დავით ტატულაშვილი დღესდღეობით ახლა შემიძლია იმის ფინანსურ ბაზაზე ლაპარაკო მარობაზე, მაგრამ მე როგორც ვიცი, ძალიან სტაბილურად ამ საქმეს სტაბილურად უძღვება და ჩვენ გვერდში არის. თუმცა ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ ერთმა წელმა გაიარა ამ წელს ახლა სულ მალე შევაჯამებთ, დავსხდებით და სამომავლო გეგმებზე გვაქვს ჩვენ უკვე ჩამოყალიბებული ჩვენი აზრი და რა თქმა უნდა, რაც უფრო იზრდება კლუბი, მეტი მოთხოვნილება უჩდება, მეტი мотиваცია აქვს
სპორტსმენებიც ალბდებიან თუ კლუბი სახე უნდა შეიქმნას ხო რაღაც თავისებურად უნდა გამოირჩეოდეს იქ არის კიდევ თემა ჩაცმულობაზე თქვა ეს კიმანოა თუ სპორტულები და თუ კლუბის სახეც რო გამოჩდეს აი ესეთი თემები არის რომელიც გასაკეთებელი არის და ამაზე ჩვენ წინასწარ გქონდა საუბარი და თუ ამისთვის არის მზად და მე ვფიქრობ რომ არის ის სტაბილურობა რომ შევინარჩუნოთ კი არა უფრო მოუმატოთ და ფინანსება და უფრო გაიზარდოს კლუბის შესაძლებლობები თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა არა ვართ ის რომ რაღაც განსაკუთრებული ის მოვითხოვოთ პირობა და რამე ეს უფრო წამოვა ინიციატივა თვითონ დავით ტატულაშვილისგან და რაც იქნება იმას ჩვენ გამოვიყენებთ ნაყოფიერად. გასაგებია და ბოლოს ბატონო არსენ თქვენი სამომავლო გეგმები რაც უკვე შეჯამებული გაქვთ და გაქვთ სურვილი მაყურებელსაც რო გავაცნოთ და ჩვენც რო გვესაუბროთ თქვენ სამომავლო გეგმებს. კი ბატონო. ჩვენი სამომავლო გეგმები რაც შეეხება აზორისთან ვისაუბროთ ახლა აზორი ყოველდღე უყურებს ამ ბავშვებს მათ მოქმედებას მათ წინსვლას არ არის ასე ვთქვათ რომ ყველა გაძლიერდეს და ასე თუ ისე გამოშდეს სხვადასხვა არენებზე ჩემპიონატებზე და შედეგით ჯერ პირველში იქიდან დავიწყოთ რომ დიდი მადლობა რომ ისედაც ამისთვის რომ სულიერად იზრდება და სპორტული ჯანმრთელობით იზრდება ბავშვი ეგეც მიღწევა მაგრამ გეგმებზე რაც შეეხება ვილაპარაკეთ ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე და ალბათ ჩვენ შევიკრიბებით ყველა დამფუძნებელი უკვე ვიცით რა არის სამომავლოდ და ბატონ დავის ანუ წარუდგენთ ამ გეგმას უკვე მომზადებულია ერთი წლის აზორის მომზადებული აქვს ყველაფერი გაკეთებული აქვს შედეგამდე ვინ მივიდა ვინ გაჩერდა ალბათ ცვლილება მაინც მოზარდში ყოველთვის ცვლილება ხდება ზოგი შეიძლება ზოგმა გაასწროს ზოგი გაჩერდეს და ასეთი რაღაც ხდება მაგრამ შეიძლება ზოგი აფეთქდეს უცებ გამოვარდეს ამ გეგმებს რაც შეეხება იმაზე ვილაპარაკეთ რომ კარგი იქნება ჩვენ ასე ჩავთვალეთ რომ რაც რო დათოს უნდა გავასროთ საშეჯიბრო ხასიათი მეტი შეჯიბრები ანუ გასვლითები ას პირველ რიგში მეტ შედეგამდე მიიყვანს იმიტომ რომ შეჯიბრის ხასიათი მეტად ზრდის ბავშვის ანუ კონდიციებს და სპორტული წესლისთვის მეტად იზრდება ვიდრე ჩვეულებრივი ვარჯიშები რა თქმა უნდა შეკრება თუნდა დარჩეს ორი შეკრება შესაძაც ანზურის კარგათ აქვს განაგებული რომ ორი შეკრება ბაკურიანში ზაფხულში და ზამთრისთვის ეს ძალიან კარგია რომელიც წელი განმავლობაში გადაყვება ხომ ბავშვის ვარჯიში ფიზიკურ მომზადება და შეჯიბრებები უნდა დავამატოთ აუცილებლად და კიდევ ერთი ის რომ აი მერმესისთვის უკვე გვინდა რომ ნიუგორმა უკვე საკლუბო ჩემპიონატში მიიღოს მონაწილეობა გასაგებია. ძალიან საინტერესო გეგმებია, ძალიან საინტერესო პროექტია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით და გვესაუბრეთ ამ ერთი წლის შედეგებზე, სამომავლო გეგმებზე. გისურვოთ როგორც პროფესიულ ასევე კარიერულ წარმატებას. თქვენ კი ჯურფასთან მიყოლებულო მადლობა იმისთვის რომ ვიყურეთ. დროებით კარგად ზონდებით.